Питкалась, рогор, хардхом, хардхола, никаргат. Чуен, рауи, хамоки, хобит, бойцы, хава, свикет, да, моки, хобит, хла, ахал, амбепс, моклет, тип, да, на утеки. А, мут, свикди. Александра, ой, Александра, эдзина. Да, не могу оставить хола, перерисик, как это, вот, мне надо. Надо искать чарт, я бегу, пропо, комментарий, ура, она, ну, да. Надвисхем раода, надвисхем там овето, момцон соткунтано сахшиода. Вот аравы, вот что они надвисхем тумца Александра Сталжина были хаода и хоро. Ай, тукан верц армокит гениет, полшма рогори истерика, момиц хоро, бисак дава пире, ану декорация бихо, а вихе укой сахли денда, укой роми веди надзвисхем, де даро унда амихо ест надзвисхе, шуаши ро гадбоцуи Александра мрашва бихо каргат хара, да моглед паушма ро дайцхо тирили, и цитра гулит тиро, де даро гори цирабле бит тиро, да да, метки окей, все, хелсар муки, да метки родисхо авихо, тутко оба ест надзвисхе, шестого марта, да велодобит экс маркс, да авихо, надвисхе. Так что если ты обвинил, то не надвисхе. И с миндаки тратром, хавал джерзе, хавал джерзе, рум тау хавал медальян, гулс михара, психола, когда у тебя будет медат квен, чем и сам шоу кутхискен. Трезор шабатия, Александра Сахшия, да, Марти, вот михтуй тратоварис. Анвори варианти кокхом, ез боло период, я имито ро деда, деда родесяц истуенепс, унда холме рошуили котсу, гуэрдит хаудес, да эртат вихот, да эртат рагаца гавертот холме дрискан мало баши, ан меори варианти, арис Александра, ава дари холме, хват куинга мойцарит, сотахла шикет гуэт. Гобит мегобребо, митицутит. Эхла моги гобит мегобребо амбепс, тан вимушаве. Чем сакме изгава кетан, пан авас дабле. Мог лет гуши цин, шабац, хоп, яго цагамос. Иван маро моихвана Александра, в принципе, шум шуэнин адгус мог датаус, голоперик аргатихо. Голоперик аргатихо, да. Квирас. Дилас, просто расчабать сука хамера, да, вот такие-то тасадзи, не было, рагаться цхели муми чуэна, да, медьки, уай, медьку. Сицхе гаузоме, дилиси, полпери нормалу рады. Берем тхели хаме, ай Александра струс дзинас мокун туат. Эсэ ги рагаться ши, рагаться вейра аргат, да. Тан тхели хамис ганмалу, ваше цэ шубзе хелс, рот сода мэ цхеле бода маграма, цхели дарагат. Я ой хорот кеби, хорот кеби, мере тила стила, а ну талиан схели, а потом радко он да играет от кепо, ты да. Тила сука сидит хорока в зоме, конда от это чуть мети да отхи. Да и все сидит хегак, койридан мы холе были сидит хегак, тресани соршабати, кушин сака мы сука им шобле морода и трес мотзера бахширо. Ай тропе биарик не биан, миарик не ба, Ульяна арик не ба, Зоя арик не ба, давай сука, обзорвески Александра ц арик не ба. Дрэвски дэвра модэни ме, ану цхраба ушуя рэс джамши, зарму гид гэнияд, чгубши ехла гол, тотхмэд ибо ушуидан, цхра аладарис. Сэгэ рагаца вируси арис, романи цхвэла боушма, айки дада, моглэд цаани савар ганацхэнэ пулэ. Дили да нука тресор шабатиари, а нуку шивир да урекауди. Тресор шабатия, дили да негреве гау гуйте туара да уреке екимтан, поликлиникаши да уреке, гаму видзахе екимида. И кац митхрес ром, залиян беври гаму захева арис, да ром мозе муват коинтан екимио вергет гуйто. А ну заан беури арис ехла ават, рагаца ехла ходз аму вида, исце рагаца эсети периоди ро гуэлла ават арис. Ром мартиват гаму каргахани, Александр аргопилат судат, и каргахания, Александрушка аргопилат судат. Эха Александра сидае марта Ульянас, чуэнс Ульянас, ром мултанацу мегопробт.
Александра თუ იყო ხომ ყოველურ კვირაში ცუდად, აი ულიანა მოიყვანენ ბაღში, ორი კვირა გამოაჯანმრთელებენ როგორღაც, მერე მოიყვანენ ბაღში ივლის 2 დღე, всё, ვიკა იწერება დედამისი ისე რომ კიდევ ცუდად ვართ და ესე და ესე მოკლედ გაგიჟებას არიან, რასაც ქვია ისინიც. Так что Гушина Александра რო გაიღვიძა დილიდან მეძახის მეაქეთ ვიყავი სამზარეულოში საჭმელს ვაკეთებდი. დილას მეთქი მოვიშტუმრებს ხო და აი ეს мамочка. მე ვიდიორ და მეთქი რა მოხდა თქო და а у меня температура, я плохо себя чувствую. Хоршабацо бахში ვერ წავალო. Ой, мера приколия ეს ბავშვი. ეხლა მე მეგობრებო ვამთავრებ უკვე იმას, რა ქვია, კონვერტებს. ერთი შეკერილი მაქვს, მეორე შეკერილი მაქვს, უბრალოდ აი ეს გულები, რეზინი. ამაზე დაეკერება ძალიან ლამაზ. თქვენ იცით რა საყვარელი გამოვიდა, ეს არის რაღაცა სასწაული. Уф, ძალიან მომწონს ყველა, ყველაფერი რასაც ვკერავ, ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ერთად რო ვათანხმებთ ხოლმე ქსოვილს. რას მოუხდება? მე ბოლო ჯამში ძალიან ლამაზი გამოდის. თან ძალიან იშვიათად, აი თუ ვიცი უკვე რა ქსოვილზე არის საუბარი და როგორ ერთხმის ფერები ერთმანეთს. მაგ შემთხვევაში შემიძლია ხოლმე რომ შევუკვეთო ინტერნეტ მაღაზიაში და სახლში მომიტანენ, მაგრამ თუ არ ვიცი და თუ რაღაც ახალს ვაკეთებთ, მაშინ მირჩევნია ვიწვალო, აბდგე, წავიდე, ჩემი დრო დავკარგო ამაზე. წავიდე იქვე ადგილზე, შევურჩიო ყველა, ანუ ერთი და მეორე ნაწილი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი არის იქ, როდესაც ვარ, და ვუხამებ ქსოვილებს ერთმანეთს, იმიტომ რომ თუ ინტერნეტი დაკეთებ შეკვეთას, შეიძლება ისე, ანუ შეიძლება ფერი ერთი იყოს, მაგრამ ტონში ისე აწდე, რომ აი ბოლოს ინანო და მაგითა ყოველთვის მირჩევნია ხოლმე, თუ რაღაც ახალს ვაკეთებ, მირჩევნია რომ ადგილზე მივიდე და ადგილზე შევარჩიო ყველაფერი. Так что ასეთი ამბუშკები მეგობრებო. რაც შეეხება დღეს ხო უნდა წავსულიყავი სტომატოლოგთან და მიმეხედა თავისთვის სამწუხაროდ სტომატოლოგთან ვერ წავალ. ასევე ფრჩხილებზე უნდა მივსულიყავი. ფრჩხილებსაც ვერ წავალ ჯერჯერობით, სანამ ალექსანდრუშკა ესია. ნახოთ, შეიძლება ივანს კონდეს დრო რო საღამოს პირდაპირ სამსახურიდან მოვიდეს და მე შეძლო მაგალითად მანიკურზე ან სტომატო. არ ვიცი რა მოკლედ ივანს როგორ ექნება დრო. ხო და ამ ჯერზეც ცნობაზე მომიწევს მე წასვლა და არა ივანს. როგორც შეთანხმებულები ვიყავით თავიდანვე, რომ ერთხელ მე ვიქნებოდი ცნობაზე მეორე თიეკ, მაგრამ დავიწყდა. ეგ ამბავი დავიწყდა ივანს. მაგრამ ნუ რას ვიზავთ? კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ მე რო ვიღაცა ჯიბში და ჩავუდგე, ამით ჩემი შვილი დაზარალდება და საერთოდ არ მჭირდება ალექსანდრას ზედმეტი ნერვიულობა. და ეს ფსიქოლოგიური ტრავმა საერთოდ არ მჭირდება, ამიტომ რაც არის, ის არის, როგორც არის, ისე არის რა. ნახეთ რა ლამაზი გულები გამოდის. ნახეთ. სამასაყოლოა. არ ვიცი რატო ხდება ეს მეგობრებო. შემიყავა საერთოდ და მოვიწყდა ხა ეს ბუსუსები აქაც ჩამივარდეს. დაკვირვებული. როდესაც ადამიანი რაღაცას შეგიკვეთავს. მქონდა შემთხვევები, მქონია შემთხვევები, რამოდენიმე ბევრი არამადლობა ღმერთს, მაგრამ აი განაიმაზო ბრასდები რომ ისინი არიან, ისინი იქცევიან ასე. მე საკუთარ თავზე ვბრასდები, მე რო არ გამოდის ისეთი, როგორიც მინდა, რომ გამოვიდეს საუკეთესო. აი მართლა არ გამოდის ხოლმე მე და ხა მოგიყვებით რაშია საქმე. მაგალითად, წინაზე ერთმა გამიკეთა ძალიან დიდი, ძალიან კარგი შეკვეთა. და უბრალოდ რო იცოდეთ, პირველ დღეს, ერთი დღის განმავლობაში უკვე რო შევთანხმდით ყველაფერზე და აი უკვე რო რაღაცა ერთი რომ არ მოგატყუოთ, სამჯერ, ოთხჯერ შემიცვალა. შერჩეული. კი ბატონო, ანუ პრობლემა არ არის ნაჭრის შეცვლაში. რამდენჯერ 10 ჯერ თუ გინდა 10 ჯერ შემიცვალეთ.
ეს ჩემთვის პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ მე ბოლოს მაინც რომ უნდა მივიდე, ბოლოს უკვე ზუსტად მაშინ მივდივარ, როდესაც ვიცი რა გინდათ, მაგრამ თუ უკვე ქსოვილი იქნება, მოჭრილი და მე მექნება ამაზე გადახდილი, ხო? გამორიცხულია, იქ მე ვეღარაფერს ვეღარ შევცვლი რა. აი მართლა ვეღარაფერს ვეღარ შევცვლი, იმიტომ რომ მაშინ გამოდის, რომ ის ქსოვილი, რომელიც მე წამოვიღე, ესე ვთქვათ, და ეს პატარა თანხებთანაც არ არის დაკავშირებული. ანუ უნდა მედოს და ველოდოთ, რა ვიცი, როდესღაც ვიღაცა რაღაცას ასეც არჩევს, რომ აი შევთავაზოთ. მოკლედ, ამ გოგომ ხო შემიცვალა და ოკეი, ამაზე არ მოქვს პრეტენზია. მე რაღაცნაირად აი რო გძაბავს ადამიანი, რო აი ოეს ეს რომ არა და ოეს აი ესეთი ზომის რო გამიკეთო, ანუ იცის რომ სტანდარტული ზომა აი ამდენი და ამდენი იღებს, ხო? და კარგი გთხოვს ადამიანი რომ და იცი რა არის, მაგალითად მუსლინის პლედი 60-80-90-ზე კი არ გამიკეთო. ო გთხოვ, რა გამიკეთე რა 100-ზე. Ну, окей, ანუ დავუშვეთ. აი, რა ვიცი, ვისაც გამოუწერია განსაკუთრებით ჩემს გამომწერებს, იციან, რომ თუ სადღაცა შემიძლია ფასდაკლებს გაკეთება, თუ სადღაცა რაღაცით შემიძლია, რომ თუ ნაჭერი მაქვს და მაძლევს იმის საშუალებას, რომ მე იმ ადამიანს ის 80-ის ნაცვლად მეტრი მეტრზე გავუკეთო, ჩემთვის ეს კატასტროფას და სადღაცას წაუს არ წარმოადგენს, ხო? მთხოვა შემეცვალა ბუდის ზომა და როიცოდეთ ის ბუდე არის მეტრი 80-ზე და აი ჩვენი ბავშვი დიდია, ჩვენი ბავშვი მალე იზრდება. Ну, блин, ფიქრო, ну შანსი არ არის გამორიცხულია ბავშვი ესე მალე იზრდებოდეს. Თან განა იმიტომ რომ მენანება რაღაცა ნაჭერი არა, უბრალოდ ვიცი რომ ეს ბუდე კონკრეტულ თემდე ყოფნის ბავშვს განა ზომაში და ზონაში, ანუ მე ბავშვი წყებს გადატრიალებს და მე უკვე ცოტა საშიშიც არის იმ შემთხვევაში, მაგალითად თუ დივანზე დატოვა ბავშვი, ხო? ბუდეში ჩაწოლილი, ანუ უკვე ჩემთვისაც საფრთხეს წარმოადგენს, ანუ შეიძლება თვითონ ვერი ფიქროს ამაზე, მაგრამ მოკლედ, ბუდი არის კონკრეტულ თემდე, სანამ ბავშვი დაიწყებს წამოდგომას, კოტრიალს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? Окей, ещё вот харе, карки, шегикера, ту гинда упро диди, шегикера упро диц, шевкерет упро диди. ყველაზე მთავარი კიდევ რა მომენტი იყო, იცი, ანუ ასე დაძაბულოთ რომ ვაკეთებდი მასთან ამ ყველაფერს, ყველაფერი მიდიოდა მუშაობის პროცესში ძალიან დაძაბულად და ახლა მაგალითად მოგიყვებით, თქვენ იცით რომ კონვერტები ჩემთან ხშირ შემთხვევაში ძვირი იმიტომ ღირს რომ ყველაფერი არის შეკერილი აი ესეთი პლუსით, ხო? ანუ სულ ამ ასეთ ქსოვილებზე ვმუშაობ და უბრალოდ რო გქონდეთ წარმოდგენა რომ აი ჩვეულებრივი ნაჭერი და პლუსი მუშაობაში არის საოცრება. აი, უბრალოდ შეულებრივად არსად არაფერი არ დაცურავს, არაფერს არაფერი არ ხდება. ძალიან კარგი არის სამუშაოდ ესეთი ქსოვილები და მაინც და მაინც ზუსტად ის ბუდე, რომელიც უნდა შემეკერა მაგ გოგოსთვის. ესე იგი, პლუშმარეები ჩაატარა, ვერ გიხდით პლუშმარეები ჩაატარა. ვიფიქრა რომ აი მე ახალი მანქანა მაქვს და ჩემი მანქანა ვერ არის თქო. ანუ სულ ასე ვკერავ თქო და რატო თქო, მაინც და მაინც ახლა რატო ხდება თქო ეს. ესე იგი, რამდენჯერ დავარღვიე? რამდენჯერ ხელახლა ვკერე? როიცოდეთ რა ეს ნემსები? აი ეს ნემსები ყველა აი რა ვიცი, ძალიან ძალიან ახლა ახლოს ვაკეთებდი რომ მეთქი არცად არაფერი დამიცურდეს, ღმერთო მომეცი ძალა, რომ აი ეს ჩავასრულო და всё მეთქი აღარაფერი აღარ ვიდე. როგორც იქნა ვაი ვაგახით წვალებით, ხო შევკერე ეს ბუდე, ძალიან ლამაზი გამოვიდა ფოტოზე, აქ ჩაგიმატა. ძალიან ლამაზი გამოვიდა, მაგრამ რა შრომად დამიჭდა, ვერ გეტყვით და ესეც იცით რატომ? განა ის რომ ძალიან რთულად შესაკერი იყო ჩვეულებრივი სტანდარტ ყველაფერს როგორც ვაკეთებ ხოლმე ყოველთვის. ო, ექი მოვიდა. იყო ექი მოსული. მოუსმინეს ალექსანდრას, სიცხე გაუზომეს, მუცელი გაუსინჯეს, იმიტომ რომ გუში რაღაცა ცოტა მუცელს იტკეებდა. გვითხრეს რომ 16-ში ჩავეწეროთ ექიმთან, ცნობა უკვე გამიხსნეს. აი, господи. Так что მოგვიწევს ესე ჯდომა ცოტა ხანს სახლში მე და ალექსანდრას. Да. კიდევ ისე თქმა მინდოდა. ექიმ ძალიან მალე მოვიდა, დაახლოებით
რომ არ მოგატყუოთ, ეხლახანს ავდექით, მე ეხლახანს გავიყვიძა და ალექსანდრა ვაფშე ეხლახანს გაიყვიძა. დაახლოებით ალბათ ერთი საათის უკან დავრეკე და მითხრეს, რომ ძალიან დიდი მოთხონა არის ოექიმს, ანუ ივანე მირეკავს. მეგობრო გამოსულე, ალექსანდრა ვაშლი და ვაშლი არ ხვდა სახლში და ივანმა მოგვიტანა ვაშლი, ამას ალბათ რო არ მოგატყუოთ. აი ამდენ ვაშს რომ არ მოგატყუოთ, აი არ ვიცი, ალბათ ერთი თქვენ დაჭირდება რომ შევჭამოთ. მოგვიტანა, ой, მოგვიტანა ჩემი საყვარელი პური, ალექსანდრას ბუტერბროდები უნდა და პური მქონდა, მაგრამ ძალიან ცოტა. პური ერთი, ესეთი პური მეორე, ჩაბატა ჩემი საყვარელია, გიჟდები აი ამ პურებზე. ალექსანდრას ჩუპა-ჩუპსი. არაჟანი, ой, არაჟანი მინდოდა. მასთან რა ქვია, პილმენებთან და კოკა-კოლა. Всё. Сул ეს არის. Сул ეს არის. ეს მაღაზიაში, ჩვენს მაღაზიაში აკეთე. გაიცა ისა სამსახურში. Да, котик. Что тебе? Тебе и мне. Смотри, что папа тебе ещё купил. Чупа-чупс. Вот, сейчас бутерброды. Вот смотри, папа еще хлебушка принес. Бутерброды хочешь, да? Я хочу огромничную чупа-чупс. А какой это чупа-чупс? Не клубничный, что ли? Нет, мультифрукт. Ну ничего, завтра еще, хорошо? Все. Бутербродики делаем? Да. Хорошо, иди ложись. Доктор, что сказала? Надо лежать. მეგობრებო, რაც შევწყვიტე ვიდეოს გადაღება, დღეს არც რატო დავისკე ამ თემაზე საუბარი. იმის თქვა მინდოდა, რომ როდესაც შეკვეთეს მაჩქარები, ყველა დეტალში რაღაცა სასწაული უნდა რო გავაკეთო და რაღაცა სასწაული უნდათ რო რაღაცა გააკეთონ. ხშირ შემთხვევაში ისე ხდება, რომ არ გამოდის, საერთოდ არაფერი არ გამოდის, დიდი მონდომების მიუხედავად არაფერი. დიდი მონდომების მიუხედავად არაფერი არ გამოდის ხოლმე. უფრო სწორად გამოდის, მაგრამ ეს ის შედეგი არ არის, რაც მინდა ხოლმე, რომ მომხმარებელს მივაწოდო. Ну что, скажем всем пока-пока. Пока-пока. Такებში და ბებით მეგობრებო, კოცეთ ყოველს ძალიან ბევრს და შევხვდებით შემდეგ ვლოგში. Пока-пока. Да. Моя девочка, любимая. Заболела. Всё болело, но ничего страшного, мама вылечит, да? Я люблю. Всё.